სვანური კოშკი, მეგობრებო, სვანური კოშკი ჩანს. სვანური კოშკი ჩანს იქით. და როგორც ეხა ამბობენ და ამბობს ის ქალი, მოგესმეთ თქვენც გაგრძელება შემდეგ ვიდეოსი. კარგი. ქვევრის დანიშნულება ჩვენ ყველა ვიცით, რასია. ღვინის შესანახი კურდღელი. წავაბრძანდით აბა. მოკლედ მეგობრებო, ჩვენ ავალთ მე მგონი სვანეთის კოშკამდე. მოკლედ ჩვენ ავდივართ ეხლა, ნახე, როგორც იძახიან, საღამომდე უნდა მოვასწრო და ავიდეთ იმ კოშკამდე. მაგრამ საინტერესოა ის, თუ როგორ მოახერხებს ეს მეფე ასასე. კარგით, კაი მეგობრებო, მოკლედ განვაგრძობთ ჩვენი გზა. მოკლედ როგორც 6-7 ეპიზოდი დაიდება ამ ვიდეოში. თითო-თითოდ, თუ ავა ეს ვიდეო 100 ლაიქზე, მე დავდარ შემდეგ ვიდეოს. აი სვანურ კოშკამდე როგორ ავედით? სად ახვედი, რატო იტყუებ? განვაგრძობთ ჩვენ შემდეგ გზა. როგორც ვთქვი, ყოველ ვიდეო უნდა იყოს 13, 14, 15 წუთიანი. რადგანაც მეტი თითქმის ვიდეო არ შეიძლება. გადავიდეთ შემდეგ ფაზაზე. განვაგრძეთ, ესე ეგ მოამაზრე ფაზა მორჩა. მოკლედ დღეს ალბათ მივალთ სვანურ კოშკამდე, ეგეც არა გამოვიზღუდი. უბრალოდ ვიაროთ და გადავიდეთ შემდეგ ფაზაზე. მე-19 საუკუნის. შეხედეთ ძელები. გადავედით მომდევნო ფაზაზე. წადი იქით ბიჭო. შემდეგ ფაზაზე, მოკლედ ჩემი კლასი მიდის და მოკლედ მეგობრებო, გადავედით შემდეგ ფაზაზე. მოდი ამიერიდან ვიდეოს გადაღებას აღარ შევწყვიტა. თორე ენერა როგორც იცით უკვე მივდივართ შუა-შუასკენ. თორე ექვსი ეპიზოდი, ნუ არ ვიცი, ექვსი ეპიზოდი უნდა იყოს მაქსიმალური. მთავარია ვიდრე ჩვენი ორგანიზმი. მოდი ჯობია ცოტა 100 ამოვატრიალო. უკეთესი იქნება. ეგ არის ეს მომდევნო ფაზა, არ ვიცი, ფაზებია, მე ესე ვიძახი. მოკლედ გავჩერდეთო, როგორც მე მთქვა. აი, ები. შია ჩაფხუტი ფენით იფარება შირაქვის არის ძელების და ნანახი. ბოდიში ტანდება პაუზი. კარგად დატკეპნილი თიხამიწა. მერე მოდის ჩვეულებრივი მიწა. ისევ თიხამიწა და ჩვეულებრივი მიწა. ბალახი რო გამოდის, პატარა თოვლს აძავს. აი ეს ოთხი ფენა იმისთვის არის კიდე რომ ნალექები არ ჩავიდეს და ბურბუნი არ დაასიამოს. ძალიან ხშირად თუ ერთი ფენა გაგვიშვებოდა და ასიანთები იმას რა თქმა უნდა განაახლებ ნერვს. ეხლა ერთით მოგზაურით. ისევ შემდეგი ფაზა. გადავედით მეგობრებო, ავნებდებით. შეგვიძლია ვნახოთ? 120. ადრე თქვენ პროგრამაში გქონდათ ხო სადმე აი ეს ყველაზე ხონიერი მამაკაცის სახელს მოეხვეწა. ქართველები კანა გავასწორო მეგობრებო. მოკლედ, ეხლა მე გადავალ შემდეგ ფაზაზე, ჩემი კობული იარაღებით. და მოკლედ ეხლა ამ ვუსმინოთ ამ ქალს. აქ ჩემი საუკეთესო მეგობარი. და მოკლედ ეს ვიდეო როგორც იყო 15 წუთიანი. მეგობრებო, გადავედით შემდეგ ფაზაზე. ამ ფაზაში მდებარეობს ჩვენი შესვლა შიგნით. ან არა, მე მგონი შევდივართ, უნდა დავათვალიეროთ. კარგით, აქ არიან ასევე ადამიანები, რომელიც გვეტყვიან თუ როგორ უნდა მივიდეთ. ჩაყვანა ხო არ მოგინდა? გადავედით კიდე მეორე ფაზაზე და მოკლედ ეს ვიდეო დასრულდება ალბათ 10 წუთში. ჩემი ყველაზე ერთად, ასევე ეს რაღაცა თუ წაიკითხავთ ეს უნდა იცით, ქართულია ხო პლუსებში და გაიგებთ, ძალიან განიხარდება. მოკლედ სამწუხაროდ შეგიძლიათ შეიძლება არ გადამაგებინო ვიდეო. ანუ ვიდეოზე უარი მითხრა, მაგრამ ჩემი ვიდეო ტელეფონი აკრძალულია, ან არ ვიცი. ან შეიძლება ფოტოები გადავიღო რა. შეიძლება ვერ დაგათვალიერებიო რაღაც, ან მითხრა რომ კამერები არ მინდაო რა კამერაო. არ მომწონს და მაგის გამო სამწუხაროდ ხო მეც არ ვიცი ეგ. სამწუხაროდ ამის გამო უნდა დაველოდოთ რა და გავიგოთ. მაგრამ ეს ვიდეო დასასრულს მიუახლოვდეს, რადგანაც რამდენიმე ფაზაა, არ ვიცი, მე მგონი 1 საათში უნდა ავიდეთ სანუ კოშკზე და ყველაზე მაგარი ისაა რომ ეპიზოდები დაიდება და ხო ჩემი დიდი თხოვნაა რომ ცოტა ანუ 200 250 ლაიქი მოგვაგონს ამ ვიდეომ რა. რაც აი როგორც იცით, ჩვენი იუთუბერები ქიმერასთან და ნიკათი ემჯი უბრალო ბევრთან თუ გინდათ კომუნიკაცია მე ნელ-ნელა შევიქმნა, თქვენ დახმარება დამჭირდება, რადგანაც თუ მე გადავალ მინიმუმ 10,000 გამომწერზე ან უფრო მეტზე, შემეძება ნიკათი ემჯისთან და უკვე ძალიან ცნობილ იუთუბერებთან კონტაქტი. ასევე ჩემი მეგობარის დამეხმარება ამაში, არა ოთო? და დაიკიდეთ რა მუცხვია. მოკლედ, ჩემ მეგობარს უნდა ჩემი პისტოლეტი თუ რაც ქვია, ან რევოლვერი ხო? აჰა, აიღე. აბა მიდი ოთო გაიღიმე. ვიყურე. გვესროლე. კარგით. მოკლედ, ჩვენ თუ შევედით, უნდა და მე მგონი მე დავდე შემდეგ ეპიზოდს. შემდეგ ეპიზოდს არ ვიცი ხა შიგნით თან ნახეთ, მე ხო იცით კარზე უნდა ამოვჭრა ხა მე თქო ნახავთ, იქ მაგ რაღაცები ამოჭრილი. თან ეს ქალი თან ლაპარაკობს, ნუ დაველოდოთ რომ შიგნით შევიდეთ რა. კარგი, აი ეხა დადგა კარებთან, კარებთან დადგა, მაგრამ არც კი იძლევა კარებთან დადგა და აშ მეგონი შევდივართ. კარგი ხარ ხო? მოკლედ ნახავთ. არა, კიდე დგას, არ გამოდის. ვეცდები რომ მათ შეიძლება მალე შევიდეთ რა. გაჩვენოთ ჯერ დავათვალიერებ და მოკლედ გადავალთ შემდეგ ფაზაზე. ეს ვიდეო ალბათ უკვე 7 წუთს არ მიახლოებული, ზუსტად არ ვიცი დრო, მაგრამ რავი, რაც იქნება, ეგ იქნება რა. შევეცადოთ. კაი, შიგნით შევდივართ, კაი მეგობრებო, შევდივართ. მომიზადეთ ჩვენი ფაზა. დარჩა გარეთ ხალხი. ჩამოიძიეს. ძალიან მაგარია. ჩამოიძიეს. ერთი წუთი ჩემო კარგებო, ერთი წუთი. აი ეს დარბაზია თქვენს სახელმძღვანელოებში. დიახ, შეგვიძლია უკვე. დიახ. შეგვხდება ჩვენს უკანი დასავლეთშიც, აღმოსავლეთშიც. და ესე იგი მიწურ იატაკიანი, ორდედაბოზიანი მარიამ ღვთისმშობლის წინხვედრი ქვეყანა. სინათლო ეს ქვია ერდო და აი ეს ლამაზი, ულამაზესი. აქ კიდე თითოეული მოდის, ხო? აქ კერამიკია ყველაზე. შუაგულში კერამიკა. შუა კერა კერია. და კერა მიწაში. თვალად გამოჭრილი ფიც არის შუაზე გაყოფილი. დავაჭედოთ ამბოთი. თუ წვიმა მოვა, აი თქვენი თანაგიჯუნა გავარდება. გამოვედით მეგობრებო და აი არ ვიცი. უბრალოდ აი წარმოდგენა არ გვაქვს, აი საათი გავიდა, აბა ან 42 საათი რაც ექსკურსია არის დაწყებული. მაგრამ ეს კითხვა მაინტერესებს, აი გამიცით პასუხი. მაგან თქვა ერთი საათი არის რომ ექსკურსიაო, უნდა მოვასწროთო. როგორ აი ტიპმა დაგვათქვემოთ, ჩახვა კახეთში, აი იქ კოშკი რო დგას, მანდ როგორ უნდა მივიდეთ? ოთო იცი? კი. როგორ? დებილი ხარ, იქ არა ჩანდა გასასვლელი. ბიჭო, მაგაზე ვიძახი რა, ქვემოთ ჩადის ეს ქალი. გამოვინდა ჩემი კლასელები დაიდამჯეს და ბებერია 80 და რაღაცი წლისაა, გული წამივიდა, ხმა ისეთი აქვს, დაბა ხმაზე ვერ გიხსნის და სულის ხმა. ხო, სული ხო იცი რაღაც მოკვდა ეგეთი ხმა, აი სული გოსტ იო გოსტ რა. კარგი, არც ჩვენ მინდა მივხვდით 10 წუთს. შემდეგი ეპიზოდი დაიდება ალბათ აი ამ სივრცეს, ცოტა გადავცდებით. კარგი, ნახვამდის.